სრულდება. არჩევნები უბრალოდ მე მინდაო და ნიშნავ ასე არ მოხდება. ფორუმი საფრთხეს ხედავს იმაში, რომ დაუშვათ აი მაგას იძახის, რომ მე კი მოვატერდი ხელს. მარა აი ისე ვიგივე სიტუაცია სააკაშვილმა რომ გადმოაგდოს საპარლამენტო არჩევნები, მე ვიცი რომ შეიძლება რაღაც პარტიები წაყვე. და იმის ხელის მოწერა საშუალო და ეკეთება გადადგესო. თუ სააკაშვილი გადმოაგდებს ხალხ არჩევნებს, იმაში წავალ აუცილებლად. რა პარტიებს ამას ხელი არ მოგვიწერი არცეც. ჩვენ გავალთ ყარა გადადგეს. დაინიშნოს, ჩატარდეს. მე მგონი აქ სადავო არაფერი არ არის. თუმცა ცალკეული პარტიებს აქვთ მოთხოვნა, რომ მოდი დავიფიცოთ დედა, რომ არ წავალთ არცერთ არჩევნებზე. ასე არ ხდება ხოლმე. ფორუმი იძახის, კი ბატონო, მე ამას ხელს მოვაწერ, ოღონდ ამათმა მოაწერონ ხელი, რომ აი ამაზე არ წაყვებიან. იმიტომ რომ 100%-ნი ვიცი, რომ ეს კიდე მოიგებს. კი მაგრამ ვინ მიყვება რა? სწორია, მაგრამ ამაზე ხელის მოწერა ხო არანაირად არ არის ვალდებულება, რომ იმას მიყვები მე აუცილებლად არჩევნებს. ამას მე მგონი ფორუმი არ ფიქრობს ამაზე. არჩევნები არ დაინიშნება თუ არ იქნება ამის მოთხოვნა. ახლა არ არის საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნა, ვინ უნდა წააყენა? კონდა თქვენ შეხება და ურთიერთობები იგივეა თავისუფლების ინსტიტუტთან ადრე, ხო? კი, როგორ არა. საუბრობთ. სერიოზულად. შეხება მქონდა, რა თქმა უნდა. ხო და აი რა ხდებოდა მაშინ? არ ქონდათ ეგეთი მიზნები, ეგეთი იდეები არაწუხებდათ მაშინ? ესე იგი, მოდი ვთქვათ ასე. თავისუფლების ინსტიტუტი იყო საკმაოდ კარგი ვოჩდოგის ტიპის ორგანიზაცია, ანუ დამკვირვებელი ორგანიზაცია, რომელსაც ჰქონდა ენერგია და იბრძოდა. და იბრძოდა ადამიანის უფლებებს. დაიწყეთ გაზეთის გამოცემა. პირველი ერთი ნომერი არსებობს გაზეთი ჩვენ, მერე გამოვეცით გაზეთი არგუმენტი. სადაც თანამშრომლები გიგა ბოკერია, ლევან რამიშვილი ძალიან სუყეთ, ასე ვთქვათ. ა გივი თარგამაძე, იქ იყო ნიკა პროსტოსი, ვანო მერაბიშვილი და სხვა. და ნუ როლები ცოტა სხვანაირად იყო განაწილებული, ნუ კათო ზურაბიშვილი მომეთ არის ეს ინსტიტუტში. როლები სხვანაირად იყო განაწილებული ვიდრე დღესა. ანუ ვანო იყო ბოლო კაცი. ახლა არის პირველი კაცი. მაშინდელი ბოკერია რომ მოგასმენდა, თქო, იყო იდეალური კაცი რა. მე რაც მინდა, ჩვენაც ახლა და იმასაც ის უნდა. აბა რა მოხდა აი მათში? აი თან თქვენს მერე. რა მოხდა? რაღაც უკაზანიები წამოვიდა ის ისინი რომ რაღაც გააკეთე ესე და ახალი ქართული შექმნა. აღმოჩნდნენ ხელისუფლებაში. ხელისუფლება რყნის. ხოლო აბსოლუტური ხელისუფლება რყნის აბსოლუტურად. ანუ ეს ფორმულა ამოქმედა როგორ? გიგა ბოკერია, რომელიც იყო ადამიანის უფლებათა მცველი, ხელისუფლებაში რომ მოხდა მისი გარდაქმნა დაიწყო მემნელა და სხვა ჩვენს როგორ ხდებოდა განიცდიდა ხამები არ ეძინა პრობლემები ჰქონდა თავის ტკივილი სხვა დეპრესიაში იყო არ მოწონდა თავისი თავი და თავის საქცელი მაგრამ თავის თავთან ბრძოლა მოიგო სინდის დააბიძა რის გამო ძალაუფლების გამო ბოკერიას უნდოდა თურმე ძალაუფლება ახლა წარმოვიდგენე მე ვაშაძის პოზიცია მას ყავს მოადგილე რომელსაც შეუძლია თავის მინის რაც უნდა ის უბძანოს რა და ახლა საჯაროდ გამოდა ეგეგრე არ არისო იტყვის და მერე წავა და ბოკერიას ჩააბარეს ანგარიშებს ხო კარგად უთხარიო მე უფროსო გიგაო ასეთი ქვეყანა ეს სამარცხვინო ქვეყანა ჩვენს დროს ჩამოყალიბდა ის რომ ეს ბავშვები ხელიდან გაგვეცა მე არ ვეფხედავ საკუთარ დანაშაულს ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ხელისუფლება გამოგვლიტა და ეს ადვილი არ არის კაცს უთხრა რომ ნუ იქნები ხარბი ნუ გინდა ზედმეტი სხვის ცოლი ნუ გინდა და სხვა ასე არ არის ხოლმე არ ხდება ხოლმე ესეთი ამა ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ ამას ამიტომ ამ შემთხვევაში პრეტენზიები სწორი არაა რომ სად იყავი და შეგოთ ვერ დაინახეთ არა ვერ დავინახეთ დედასწრაფად ვერ ხედავდი გიგა ბოკერიას გამო ნუ ახლა შემეძლო ძალიან სერიოზულად მეჩხუბა და მეჩხუბია ზოგჯერ და ვიღაცას არ მოწონდა ჰაბიტუსის გამო თამაში როდესაც არაფერი იქ არისო. ვიღაცა აბრალებდა ნარკომანობას, იმიტომ რომ სპეციფიკური ისაა, თქო, თვალის ჭრილი. არ ყოფილა. რაც მართალი, მართალი. მე რა მოხდა, არ ვიცი ახლა, მართალი. თავსუფლე არ დავდებ, იმიტომ რომ იქ ხელისუფლებაში გარყნებებამ შეიძლება ნარკომანის გაქხადო, შეიძლება ორიენტაცია შეგიცვალოს და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. იმიტომ ეს ხალხი ტკბება ახლა. იმით რომ დაგვიჭირდეს ჩვენ ასე თქვა, სუსტი საზოგადოება და ჩვენ ზემოთ არიან
თეთმაღლურად იქცენ და ფიქრობენ. მიშა სააკაშვილის ფიქრი ღრმა და შინაგან. მე ხო ვიცი ვინც არის. აი მე რო ქვეყანაში პრეზიდენტი გავხდები, ის ხალხი ალბათ არ ვარ გაგი. დანაშაული კაცობრიობის წინაშე 7 ნოემბერი არისო. რა თქმა უნდა. დანაშაული კაცობრიობის წინაშე 7 აგვისტო არისო. რა თქმა უნდა, მაგრამ ამათ როგორ გონიათ, იცით, ამათ გონიათ, რომ დანაშაული კაცობრიობის წინაშე არის თელ კაცობრიობას რომ ის გამოუცხადოს. და როდესაც ერთ მოქალაქეს, ერთ ადამიანს ჰიტლერი უნდა იყო, მაინდა რა ეცო? ერთ ადამიანს რომ უღვე უფლებებს. იმის უკან ის ქართველი აღარ არის, კაცობრიობა. მათი იდეა იყო ასე რომ ეს დავიჭერთ, ეს დაასახელებს დავით ძმას, მე იმას დავიჭერთ, ის დაასახელებს დავით მეგობარს, მე ის დაასახელებს დავით და ყველას რაჩვენეთ ესენი რა ხალხია. ჩამშვებები, დამბეგლებები, ძმა და რატომ არ მისაჩვენება 6 თვის მანძილზე და მე უმეტად ამოვიდათ ხელში და მომდევნო წლის 1984 წლის 4 იანვარს უკვე მე ვახტანგ ზაბირაძე და ვახტანგ შუმია დაგვაპატიმეს. ისე რომ მოულოდნელად აი ამ ხელა ხელკეთს მუცელში დაგარტყამდნენ. ხო, პოლიპატიმებს ეგრე ხო არ ექცეოდნენ? ეგ ყველას ეს ექცეოდნენ, პოლიპატიმამდე ეს განსხვავება არ იყო. იქ როსტოვის ციხეში არ არის განსხვავება პირველი და მეორე, მაგრამ მანამდე გზაში ჩვენ ხოთან ქურთთან და კლევთან ერთად არ გსონდა, რომ ისინი ჩვენ არ გაგზავნა. პოლიტიკოსები, კლებოდა გაცილებით უფრო საშიშად და ჰქონდა პატივისცემა იმათგან, ანუ კრიმინალურ სამყაროს ჰქონდა პოლიტიკოსების პატივისცემა. და როსტოვში რო ჩავედით, იქ მოულოდნელად ეს განსხვავებები გაქრა და ყველას წინაშე აღიმართა ერთი კარგი ხელკეთი, რომელსაც მოულოდნელად იყავენ მოცებში და თუ მოასარი ახლა არის ხალხი და პრესი და რაღაცა იციან, მაგრამ ახლა მე მაგალითად არასოდეს არ ვიყავნაო, ჯერ რომ მომხდა ლევა ძალიან მეტი. ოთხი პოლიტიკური ზონა იყო სულ საბჭოთა კავშირში. ერთი იყო მორდოვეთში, სადაც მე დათო ვიყავდი და სამი იყო პერმში. გვერდი გვერდ. ისინი წავიდნენ პერმისკენ, ჩვენ წავედით ბარაშევო არის ესეთი. აი, ეს იგი ცეცხლა და შენა დათო, აი არ გაყოფილ ხარ. არა, მე და დათო ერთად იყავით. ესეც სხვათაშორის მერე გახდა მითქმა მოთმის საგანი, რომ ესენი ჩეკისტები იყვნენო, აბა ძმები რატო იყვნენ ერთად? საქართველოს ძალარი პრეტენზია, რომ ძმები რატო არიან ერთად? რატო უყვათეთ ძმები რატო არიან? მაგრამ ეს არისო სამართლიანი ესა დაკვირვება, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში მოქმედი შინაკში და განაწესში მიხედვით ძმას აღმავალ ნათესაობას мама ბებია შვილი აი ამ ნათესაობას და უშუალო გვერდიდან დაზდა ძმას უფლება ჰქონდა შიდა ზონური მიმოწერის. ანუ მე და დათო თუ აღმოჩნდებოდით სხვადასხვა ზონაში ჩვენ ერთმანეთისთვის წევლების მიწერა შეგვეძლო და ზონიდან ზონაში, პოლიტიკური ზონიდან პოლიტიკურ ზონაში გავიდოდა ამბავი. და როგორც უნდა დაჯდეს ცენზურა ძმებმა იციან ერთმანეთის იმდენი რამ, რომ მინიშნებით ის იტყვის, მე შეიძლება მიწერო, რომ დორას ძროხა ხო გახსოვს ფურჯანა და ეს ნიშნავდეს, რომ ჩვენთან დაიწყო. ამიტომ არ არსებობდა დორას ძროხა ფურჯანა. ეს მართლა მან დაჩერწავდა ეს ძროხა. და დათონ ეს ამბავი რა თქმა უნდა კარგად იცოდა. ამიტომ საბჭო კავშირში წესი იყო რომ ძმებს ერთად წვანდნენ, პოლიტიკურ ძმებს ერთად წვანდნენ, ამიტომ ეს არისო შეღავათი და რა კარგია მასთან ერთად ჯდომა ახლა შეიძლება აგიხსნა. ესე იგი, სივართა პირველი რაც ხდება, ესაა რომ დილას 6 საათზე დაღვიძებს რადიო საბჭოთა კავშირის ჰიმნით. მთელი ხმით. აუ გუნდი ასურს იუსამ იუსოფე მთელი პოლიტიკური ზონა გარეთაა გავარდნილი, რომ ეს არ გაიგონოს. ეს ისღება, ყველას ისღება საერთოდ პოლიტიკურ ეს საერთოდ. და ეს არ უნდა მე მეღვიწება 6 ვატლია 5 წუთი და უკვე გარეთ ვარ. თუ ის არ გავიგონო რა. იმან რო არ გამარჯვებს, რო არ მახსოვდეს, მისი გურისა ვარ და რო აღძივარ და რო საშველი არ არის და ჩვენ ახლა ხანდახან მე ისე მიკვის, ზოგიერთს რო სასულად წარკვეთილი, ჩვენ საბჭოთა კავშირი
გამოვიარე, გადავა ბალათზე. და ის ხო იმას რა მოუგებდა, რა დაანგრევდა, მარა დაინგრა. ანუ რაღაცა მოქმედებდა. ჩეკისტები მიგმიდიგონებდა მაშინ, ჩეკისტები არ არის. არა, მე რა, ასლანაბაში და